დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მაყურებელსა და რადიომსმენელს შევახსენებ, რომ დღეს გადაცემის მეორე ნაწილში გვეყოლება სტუმრად, სკაიპით გვეყოლება სტუმარი მარია მიველაშვილი, რომელიც ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი და პერსონალური კოუჩია. მადლობა მარიამ, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. გესმის ჩვენი ხმა? კი, მესმის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს საზოგადოებას. მარიამ, როგორც მაქვს ინფორმაცია, შენ ახალგაზრდებში ძალადობაზე ძალიან კარგად საუბრობ და მათთან მუშაობ. როგორია დღეს ჩვენს ქვეყანაში ძალადობის მხრივ ახალგაზრდების როლი? როლი. მოგახსენებთ, ანუ მუშაობ როგორც ახალგაზრდებთან ძალადობის კუთხით, ასევე დასრულებთან ძალადობის კუთხით, თუმცა დღესდღეობით უფრო მე თვითონ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ახალგაზრდების საკითხს და ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაციული შეხვედრები ჩავატარო, მეტი ტრენინგები და შესაბამისად მივცე რაღაცა ცნობა იმისთვის, რომ კონდეთ ეს ინფორმაცია ყველაზე. აი, რა ცოდნას გულისხმობ, რა ინფორმაციას აწვდი მათ? თუნდაც როგორ გამოავლინონ თავიანთ თანატოლებში მსგავსი ქცევები, როგორ შეუძლიათ, რომ აღკვეთონ ეს ქცევები, მიდის ან დისკუსია საუბრები შესაბამის თემაზე და ძალიან საინტერესო არის მათი მოსაზრებები, ძალიან საინტერესო არის მათი შეხედულებების გაზიარება ამ კუთხით. როლი მათი, რა თქმა უნდა, დიდია. მათთან თუ არ ვიმუშავებთ და მათთან თუ არ გვექნება უშუალო კონტაქტი და მათგან თუ არ გავიგებთ ინფორმაცია და მათ შეხედულებებს, რა თქმა უნდა, ჩვენ უფროსებმა რამდენიც არ მოგვისაუბროთ და ვიმსჯელოთ ამ საკითხზე, ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლებმა სხვანაირად არაფერი არ შეიცვლება. აი, კონკრეტულად რა ფაქტებს გეუბნებიან, რატომ გამოხატავენ ახალგაზრდები აგრესიას? კონკრეტულად და ზოგადად დამტკიცებული არის სხვადასხვა კვლევების სახით, რომ ძირითადად აგრესიის მსხვერპლი, ბულინგის მსხვერპლი სკოლებში ხდებიან ისეთი ბავშვები, ისეთი მოზარდები, რომლებიც არიან ფიზიკურად სუსტები, რომლებიც არიან დაბალი აკადემიური მოსწრების, რომლებსაც აქვთ რაღაცა პრობლემები ოჯახური კუთხით, არ ვიცი, სხვადასხვა გარეგნობის კუთხით, აი, გარდატეხის ასაკში განსაკუთრებით ძალიან იცვლება ხო ადამიანის ორგანიზმი, ზოგი სხდება, ზოგ სახეზე აკრინებს, ზოგ სხვადასხვა გამოვლინებები აქვს, ძალიან რადიკალურად იცვლება ფაქტიურად. ბავშვები თანაც სრულდება და გადადის რაღაცა სხვა უკვე დასრულობისკენ ეს ასაკი და შესაბამისად ამ ასაკში ჩნდება ძირითადად ეს აგრესია ერთმანეთის მიმართ. მაგალითად, მე მყავს ახლა ერთი მოზარდი, რომელსაც უკვე ფსიქოლოგიურ დახმარებას, რომელიც არის ჩვეულებრივად სწორი, რომ გადატეხილი მოიმატა წონა. ისი, რა თქმა უნდა, გოგონებში ეს რაღაცნაირი შემთხვევა არის. მარიამ, როგორ შეიძლება რომ აღმოიფხვრას ეს პრობლემა და საიდან მოდის ამ პრობლემის, რა არის ამ პრობლემის საწყისი? ანუ ფსიქოლოგებიც ამბობენ, რომ ეს პრობლემა შეიძლება დაიწყოს ოჯახიდან. როგორია თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით? თუ გვაქვს დრო სიამოვნებით ვისაუბრებ ჩემ მოსაზრებაზე და ზოგადად აგრესიის განვითარებაზე. დიახ, გვაქვს დრო. ჩემი ცოდნა გამომდინარე, ძალიან კარგი. ანუ პირველ რიგში მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ დაბადების მომენტშივე შეიძლება ადამიანს ჰქონდეს გენეტიკურად გადაცემული აგრესია, რომელიც იყო მის რომელიმე მშობელში, ან თუნდაც დაბადების მომენტში გაჩნდეს, იმიტომ რომ თქვათ, უნდოდათ გოგო ბიჭი და დაიბადა გოგო ან პირიქით, ეს უკვე ხდება ადამიანში იმის მიზეზი, რომ ჰქონდეს ეს შინაგანი აგრესია. ხოლო რაც შეეხება შემდეგ განვითარებას, როგორც მოგვეხსენება, არსებობს სხვადასხვა ასაკობრივი კრიზისები და ყველა კრიზისს აქვს თავისი მოთხოვნები, თავისი რაღაცა გარდამტეხი პერიოდები ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც უშუალოდ კავშირში არის ჩემი აზრით აგრესიის გამოწვევასთან. მაგალითად, ავიღოთ ერთი წლის კრიზისი, როდესაც ადამიანი უკვე ბავშვი ყალიბდება იმ დონეზე, რომ აღარ არის დედაძმები, ადმინისტრატორი, თვითონ შეუძლია იაროს, თვითონ შეუძლია ხელით იკვებოს, თვითონ შეუძლია რაღაცების გაკეთება დამოუკიდებლად. ამ დროს როგორ ვიქცევთ?
უკრალავ გუშტით, ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება, ეს უკვე არის ეგრეთ წოდებული ფრუსტრაცია და იწვევს, ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება, აგრესიას იწვევს მასებში და შესაბამისად ამასაც იწვევა უკვე აგრესია, არ მინდა ეს, მინდა ის, ან ისედაც გაქვს ეს. აი, რა ხდება გარდატეხის პერიოდის შემდგომ, როგორ ლაგდებიან ახალგაზრდები და როგორ უნელდებათ აგრესია? ხო, აი, გარდატეხამდე მივალთ, მერე უკვე მოდის, ესე იგი, 3 წლის კრიზისი, იგივე ახალი გამოწვევების წინაშე დგება ადამიანი, მერე უკვე 7 წლის კრიზისი მოდის, როდესაც უკვე უფრო მეტი გამოწვევების წინაშე დგება და აბსოლუტურად იცვლის ცხოვრებას, იმით რომ სოციალურ გარემოში აბსოლუტურად სხვაგან ხდება, აბსოლუტურად ცდილობს უკვე დამოუკიდებელი ნაბიჯების გადადგმას და უკვე 14 წლის ასაკში, 14 წლამდე, 11-დან 14 წლამდე ასაკში, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილებები მის ცხოვრებაში, როცა უკვე შეჩვეული იყო თავის სხეულს, იმ თავის აბსოლუტურად ყველაფერს და ხდება უკვე გარდაქმნა, ხო, სრულიად ადამიანის სქესობრივად მომწიფება და ამ მომწიფების პროცესში ადამიანი იწყება აბსოლუტურად და ზუსტად მაშინ ჩნდება ყველაზე მეტი აგრესია ადამიანში, ეს ბუნებრივად ჩნდება მშობლების მიმართ, გარემოს მიმართ, სოციუმის მიმართ, მეგობრების მიმართ და აი ამ ყველაფერს თუ არ შეეწყო ხელი, როგორც საჭიროა, თუ ამ ყველაფერს მშობელი იქნება, ეს მასწავლებელი იქნება, ნებისმიერი უფროსი, ვინც ნებისმიერი ამხელი, ვინც ბავშვს გვერდში არ შეუწყო მან ხელი მის განვითარებას, სწორად განვითარებას, ის აგრესიები ჩამოუყალიბება და დარჩება, როგორც ამბობენ, გაიჭედება ამ კრიზისში და ექნება ეს სპეციალურად გაყვება მერე მის მთელ ცხოვრებას ეს ყველაფერი. და შემდგომ გარდატეხის პერიოდის შემდგომ მაინტერესებს, იმიტომ რომ ძირითადად გარდატეხის პერიოდის მერე არის ხოლმე თვითმკვლელობა, მკვლელობები და აი ეს გადამეტებული აგრესია ახალგაზრდებში. კი, მოგახსენებ კეთი ამაზეც. აი 14 წლამდე სრულდება და ახლობით ეს რაღაცა უკვე ფიზიკური ნიშანთუსებების ჩამოყალიბება და მერე იწყება შეგუება ამ ყველაფერთან, ხო? მერე აი ეს გარდატეხის პერიოდი, აი 14 წლის მერე 15, 16, 17 წლის პერიოდში კიდევ გრძელდება, არ არის დასრულებული ბოლომდე, არ აქვს სრული სახე მიღებული ბოლომდე და შესაბამისად აქ უფრო მეტად იჩენს თავს რაღაცა გამოვლინებები, რაც შეახსენე მსგავსი ეს უკიდურესი ფორმა, მაგრამ ეს წინააღმდეგების სურვილი, დამოუკიდებლობის სურვილი, უარყოფის სურვილი, ხო? მარიამ, როცა უკვე მშობელი შეამჩნევს ახალგაზრდაში აგრესიას, რა უნდა გააკეთოს და რა ზომებს უნდა მიმართოს მშობელმა, როცა უკვე თავიანთ შვილში დაინახავს აგრესიას? ან უნდა მიმართოს თუ არა ფსიქოლოგს, თუ როგორი იქნება თქვენი მოსაზრება და რას ურჩევდით სწორედ მშობლებს? მშობელმა როგორ უნდა დაინახოს აგრესია მოზარდში? ძალიან რთული საკითხია, იმიტომ რომ უმეტესწილად ამ ასაკში მოზარდები აგრესიას გამოხატავენ გარეთ, გარკვეულ ჯგუფებში, რომლებსაც მიაკუთვნებენ საკუთარ თავს, გარკვეულ რაღაც თანატოლებთან, უფრო დაბალი ასაკის წარმომადგენლებთან და შესაბამისად მშობლებს, მით უმეტეს დღევანდელ ცხოვრებაში და მით უმეტეს დატვირთული გრაფიკის გამო, რომლებსაც მით უმეტეს საერთოდ არ აქვთ კონტაქტი შვილებთან, ძალიან უჭირთ აღმოჩენა და გამოვლენა. პირველ რიგში ეს. მეორე რიგში ის, რომ მასწავლებელს ძალიან დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში და ვფიქრობ, რომ თვითონ მასწავლებლებმა უნდა გაიარონ სპეციალური გადამზადების კურსები იმისთვის, რომ ისწავლონ მიდგომები. ყველაფერს სჭირდება მიდგომა, ბავშვის აღზრდის განვითარებას, მის შემდგომ განვითარებას, მოზარდობას და ყველაფერს აბსოლუტურად სჭირდება მიდგომები, სჭირდება მშობლის მხრიდან, იქნება ეს აღზრდის მხრიდან თუ მასწავლებლის მხრიდან, იქნება მართვა, რაღაც არა აგრესიული მართვა, არამედ ისეთი, რომ თვითონ ბავშვმა ვერ გრძნოს ის, რომ ვიღაცა მასწავლს, დამოუკიდებლობის მოთხოვნილება ყოველთვის აქვს, ეს პირველობის მოთხოვნილება არის, ადამიანის თავისუფლების მოთხოვნილება, ამ ისე უნდა მართოთ, ისე უნდა მივუძღოთ, ისე უნდა
დავამყაროთ მოზარდთან კონტაქტი, რომ თავისუფლების შეზღუდვა არ იგრძნოს, მაგრამ ესეც მე ტრავმატული მდგომარეობა იქცევა და გაყვება ცხოვრების მანძილზე. მარიამ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩაერთონ სკოლის ასაკში, სკოლის პერიოდში ფსიქოლოგები, ჩაატარონ ტრენინგები, შენ გადაცემის დაწყებამდე ახსენე, რომ ატარებ გარკვეულ საკითხებს, ამ საკითხებთან დაკავშირებით ტრენინგებს, უნდა იყოს თუ არა მასიური ამ ტრენინგებში ჩართული იყვნენ ახალგაზრდები. რამდენად არის მნიშვნელოვანი? რა თქმა უნდა, ქეთი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მნიშვნელოვანი. სკოლა არ უნდა იძლეოდეს მარტო სკოლა, დღესდღეობით რა არის სკოლა, ხო? რაღაცა მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგია და სინამდვილეში რაც რეალურია, რაც მართლა სჭირდება ადამიანის განვითარებისთვის, ამისთვის არაფერს არ ვაკეთებთ, ჩვენი სახელმწიფო ვერ აკეთებს იმდენს, რაც შესაძლებელია. ამიტომ აუცილებელია ჯერ ყველა სკოლაში მინიმუმ ერთი ფსიქოლოგი რომ იყოს, აუცილებელია რომ ხშირად ჩატარდეს მსგავსი შეხვედრა, დისკუსიები ბავშვებთან, გავიგოთ მათი მოსაზრებები, გავიგოთ მათი თანატოლების შეხედულებები, მათი როგორ მოიქცეოდნენ რაღაცა სიტუაციაში, რომ ხო რაღაცა თეისები განვიხილოთ მათთან ერთად და რაღაცნაირად მივიყვანოთ სწორი გადაწყვეტილებებამდე, რაღაცნაირად ვასწავლოთ როგორ უნდა გაფრთხილონ ეს მოზარდობის პერიოდი, რომ შეგვიგონ თუ შეძლებ ნორმალური ცხოვრება და ნორმალური ცხოვრება. მარიამ, დაახლოებით ერთი წუთი გრჩება იმისთვის, რომ და ანუ ერთი წუთი გრჩება დასრულებამდე. რას ეტყოდით ახალგაზრდებს, რას ეტყოდით ფსიქოლოგებს და რას ეტყოდით მშობლებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ თავიანთი შვილები ყავთ, ესე ვთქვათ, აგრესიულად დატვირთულები და როგორ უნდა აღმოფხვრან მათ ეს პრობლემა მათ შვილებში? კი, ახლა ვეკეთე მოგახსენებ, პირველი რიგში ფსიქოლოგებს ვეტყოდი, რომ ფსიქოლოგობა ეს არის პროფესია, რომელიც ემსახუროს სხვა ადამიანების ცხოვრების განვითარებას და სხვა ადამიანების დახმარებას და ამიტომ ვურჩევთ ფსიქოლოგებს, რომ მოაწყონ ღია საჯარო ლექციები, მოაწყონ მსგავსი დისკუსიები თავიანთი კეთილი ნებით და ხელი შეუწყონ ქვეყნის ბავშვების მოზარდების განვითარებას ამ კუთხით. მე პირადად ვცდილობ მაქსიმალურად, რომ ასე მოვიქცე და მაქსიმალურად ჩართული ვიყო პროცესში, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ის, რომ ჩვენი მომავალი თაობები იყვნენ ფსიქიკურად ჯანმრთელები მაქსიმალურად. და მეორე რიგში მშობლებს ვეტყოდი, რომ გამონახონ დღეში თუნდაც 10 და 15 წუთი და ელაპარაკონ თავიანთ შვილებს გულწრფელად, უთხრან თავისი გასაჭირი, თავისი გულის ტკივილი, მათაც მოუსმინონ თუ რა აწუხებთ, რა სჭირდებათ და აი დამჯერეთ, რომ ეს 10-15 წუთი არის ძალიან ბევრს ნიშნავს, ძალიან დიდ გავლენას ახდენს ბავშვებზე და იგრძნობენ მხარდაჭერას, იგრძნობენ იმ სწორ რაღაცებს, ხო, გულწრფელობა არის ყველაზე კარგი, ყველაზე კარგი აბსოლუტურად. თუმეტეს მშობლისა და შვილის ურთიერთობაში, ნუ იქნებით აგრესორები, ნუ იქნებით მამსჯელები, იყავით მეგობრები თქვენი შვილებისთვის, იყავით მათ გვერდით მაქსიმალურად, როგორც შეგიძლიათ, თუნდაც 10 წუთში. დიდი მადლობა მარიამ, რომ მიიღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მარიამ იველაშვილი ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი და პერსონალური კოუჩი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. სტუდიაში გადმოვინაცვლებ და ლანა ახმეტელთან მექნება კითხვები. ლანა, შენ